დაახლოებით 10 წლის წინ საქართველოში სტუმრობდა ძალიან მაღალი დონის მსახიობი და არტისტი რეი ფაინსი, რომელთან ურთიერთობის და თუ ძალიან ხმამაღლა არ გამომივა, რა თქმა უნდა, მეგობრობის პატივი მაქვს და ერთ-ერთი საღამო ვიყავით უცხო ჩიტის, არა, მარშალ დე ფანტიეს ბრილიანტის გაბრიაძის თეატრში. გაბრიაძის თეატრში და ნუ ამ კაცის რეიფის შთაბეჭდილებები უნდა გენახათ. ეს იყო, აი, კაც გამოვიდა ემოციებით დატვირთული, მერე ბატონმა რეზომ იქ პატარა სუფრა გაშალა იქვე მდებარე კაფეში და ეს იყო რაღაც საოცარი ფეიერვერკი ორი უდიდესი არტისტის და შემოქმედის. არა, ეს არ გადაგვიღია, იმიტომ რომ ძალიან გთხოვა მაშინ ერთმა, რომ აი ეს რაღაცა ვიზიტი მისი არ ყოფილიყო გაშუქებული და რაღაცნაირად მართლა სამი დღე მოვახერხეთ ისე, რომ მთელი მასმედია დაგვძდებდა და ეს იყო გრანდიოზული თემა, იმიტომ რომ რო გამოვიხედეთ რამდენიმე გადამღები ჯგუფი იდგა, იმიტომ რომ რომელიღაცა მაყურებელმა დარეკა დარბაზიდან და თქვა, რომ რა ფაინსი ესწრება ამას ყველაფერს და ნუ ოპერატიულად ჟურნალისტები მოვიდნენ და კაფეს შავი შესასვლელი, სათადარიგო შესასვლელიდან გამოვაპარეთ რეი ფაინსი. როგორ ახტებოდა კარტოფილიან ტომრებს და გამოვძვერით აი ძველ იმასთან, რა ქვია, ეკლესია კაცო, ანჩისხატთან, ძველ ანჩისხატთან გამოვძვერით რაღაცა აბსოლუტურად გაურკვეველი გამოსასვლელი და ბატონმა რეზომ გვასწავლა ეს გამოსასვლელი და მოკლედ რეზოს ნასწავლები გამოსასვლელად გამოვიპარეთ მე და რეი ფაინსი.